ნაციონალების ახალი ბრალდება ვიცე-პრემიერმა კახა კალაძემ დღეს კომენტარის გაკეთების ღირსადაც არ ჩათვალა. ირმა ნადირაშვილმა საგანგებო ბრიფინგზე სკანდალური განცხადება გააკეთა. მისი ინფორმაციით კიევიდან დეპორტირებული კანონიერი ქურდი რომან ბარბაკაძე, იგივე რემენა, ვიცე-პრემიერ კახა კალაძის დავალებით თბილისის აეროპორტიდან შინაგან საქმეთა სამინისტროს გენინსპექციის თანამშრომლებმა გაიყვანეს. იმ მოტივით, რომ ის არაკანონიერი ქურდი, არამედ ბიზნესმენი იყო. თუმცა ამ დროს აეროპორტში მის დასაკავებლად კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები იმყოფებოდნენ. ნადირაშვილი მიმართავს ვიცე-პრემიერს შეკითხვით, თუ რა ურთიერთობა აქვს მას კანონიერ ქურდთან. კალაძის ნაცვლად ირმა ნადირაშვილს შინაგან საქმეთა სამინისტრომ უპასუხა და ამ ფაქტს ტყუილი და დეზინფორმაცია უწოდა. რომან ბარბაკაძეს აეროპორტში ელოდებოდა კრიმინალური პოლიცია იმისთვის, რომ გაეტარებინათ კანონით გათვალისწინებული ღონისძიებები და ის დაეკავებინათ როგორც ძებნილი. აეროპორტში გამოჩნდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის თანამშრომლები. მათ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებს აუხსნეს, რომ ასრულებდნენ ვიცე-პრემიერის კახი კალაძის დავალებას. კერძოდ, მათი თქმით, რემენა იყო არაკანონიერი ქურდი, არამედ იყო ბიზნესმენი და სწორედ ამ მოტივით შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ ძებნილი პირი თვითმფრინავის ბორტიდან ჩამოსვა.